Ხაჩაპურის გაუგებარი იყო, როდესაც საკრებულო სოვიეტმა ცერმა რაღაც პროტესტის ფორმით გამოთქვა, რომ თუ გურა ფანჯიკიძე რატომ უნდა მინიჩებოდა თქვა ქუთაისელის წოდება. საპატე ქუთაისელის წოდება. Და ისიც მანაც გაიჟღერა, რომ თითქოს რადგან მაია ფანჯიკიძეა საკავშირო მინისტრი, ამის გამო ახლა თუ ეს ხალხი გურა ფანჯიკიძეს მარტო ისე შვილით იცნობს და არაფერი არ წაუკითხავს ამ კაცის, მაშინ ცოდვაა ეს ადამიანები, ვინც აგვით ყურებენ ყველაფერს. გურა ფანჯიკიძე შეუსრულდა 80 წელი წერს და 80 წელი დაკავშირებით გადაწყვეტილება მიიღო ქუთაისის პატივგების კომისია. როგორც ვარგვალთ არ დაკავშირებით. თორსტენ დაახლოებით 10 წელი წინ გადაეცვალა, უბრალოდ და ვერ გეტყვით. მოულოდნელად ბატონი გურავი და შემდეგ ყვალთარიღი უახლოესი ყვალთარიღი იყო 80 წელი. ეს ხდება არანაირმა. უშუალო ქუთაისთან ურთიერთობის ქუთაისთან. ისი ძალიან მჭიდრო ურთიერთობის ქუთაშორის თეატრში ძალიან სერიოზული ასე თბილი იუბილე გამართა. Და საკმაოდ სერიოზული ხალხი მოწვეული სტუმრები და იქ დაისვა საკითხი წარმოთქვა ბატონმა თემურ ლანჩავამ წამოაყენა ეს ნაგებობა, რომ სიკვდილის შემდეგ მინიჩებოდა გურა ფანჯიკიძე საპატე ქუთაისელის წოდება და ეს ახლა ვის უნდა მოუბრუნდეს ან არა, ამაზე უარი თქვა სადაც. არაფერი სახელის უკდავყოფაზეა საუბარი და გინდა სიცოცხლეში მოიპოვეს და გინდა სიკვდილის შემდეგ. ეს არანაირი მე ამაში გასხვებას ვერ ხედავ, მაინც ერთ ჩვენი ადრეს აღარ ჩვენ აღარ ვიქნებით და ვიღნებ და სახელი დარჩება. ასე რომ მე ამ კუთხით გასხვებას ვერ ხედავ.